და ყველას გამარჯობათ, მეგობრებო, თქვენთან არის ლუკა პრონი და დღეს ჩვენ თამაშობთ Undertales. სანამ დავიწყებთ თამაშს, უნდა ვნახოთ თუ იღებს ვიდეოსო, იღებს. დავიწყოთ. ჩვენ გავჩერდით ამ მომენტზე, მოდით ახლიდან დავშევიდეთ. მეგობრებო, რო იცოდეთ, მე ხუთი სერია გადამიღია, აი ეს რომელიც უკვე დავდე, გადამიღია დიდი ხნის წინ, მაგრამ დავდე გუშინ ჩემთვის ასე. მეზღება ტელეფონი. არ მინდა მაგის გარეთ რომ მაო. ეს უწუთი. აუ ეხლა ესენი. Oh my god. უკვე ვეღარ ხუთ წუთი ვერ ხდები, დავრეკო თუ არა. მიდი უკვე. აი მე. ვინ არის? თურჩინავი. ახლოს მოვიდეთ ფლირტ. აი მოდი სულ ფლირტ წავალ თან თამაში მაგაშია მუღამი. აა შენ. ვაი. მოდით ახლოს მოვიდეთ. მაგრამ ძალიან ახლოს, ადამიანი. ოპა. აა შოუყვარდი. ვაიმე. მოდით ახლა გავაფლირტავთ. შენ გიჟი ხარ? აუ. მოდით კიდე ახლოს მივიდეთ. მაგრამ ძალიან Yes. მოვიგეთ. What the fuck? უა, 60 მონეტა მეგობრებო. ძინ. უნდა რეკა, უნდა ისა, გათიშა. ოპა. გამარჯობა. ისაგი. ხედავ ლურჯ ლაზერს. უბრალოდ ეგ აქვსია. გამარჯობა. ლურჯ ლაზერები. დაგაზიანებენ თუ შენ იმოძრავ. სტაფილოსფერი უნდა იმოძრავ. ხო. წადი მაგების იქით. კარგად. გავიგე. Oh my god. გავაკეთე ესა. ონდაინი დაურეკავ. აკი, სტოპ. მარა აქ ხარ არის ამინდი. აი. თუ გამოვიძრავებ რა მოხდება? ოპა. ასე არის. დავაჭიროთ. აა, გავთვის ლაზერები, გამართ. ათის. ოღ, მეთო. მე დამაწყდა მე თქვა სად უნდა წავედეს. აი ეს ჩემი ფოტოა. ნაგავთ ან? ათისია. ხედავ. აი მარჯვნა. მე ფიქრობ. აჰა. ო. აა მეხდი თავსატეხები. და რა არის? აპარარა. ალფის. აკ ეკოლოგია აზერია. მარა? მე შემიძლია რაღაცები მაქვს ჯიბეში რა, ახლა რაღაცას გააკეთებ. აა ახლა მაგებს და დაველაპარაკო პოსტ აქ ნახოთ რა არის. აა აა მივხვდი. ოუ. ო, ნახეთ რა საყვარელი. გლივს. გად ვიღაცამ გამოთმა გრაზერი. ჩვენ ახლა თავისუფლები ვართ. ჩვენ აქ ვართ. ალა დიდი ხანი. ეს დიდი პრობლემაა. და მაგარია. და მაგის გამო უნდა გავერთოთ. ოკ. მიუხტ. წავსნი ამასთან მინდა მივიდე, რა არის? მეტატონ, ხო? ის ძალიან პოპულარული ვარსკვლავია აქ ქვეშ. მისი კლუბი არის, ეგ. დაბლოკირდა რაღაცა. ტელეფონი. ადამიანი.
შეგვიძლია გავიდეთ. მიუხვდი როგორ არის აქ თავსატეხი. Yes. წავედით. 10-ის. არა უშავს. მე პოსტა ვეტყვი. მე ფიქრობ თავსატეხებით. მარჯვენა და მარცხნივ. ის ძალიან რთული იყო. შენ გაკეთე ის მაგარია. ვოო. ოპა, აფის ლაბორატორიას გავს. ჰეი. ძალიან ისა სინათლე არ არის კაროთ. ნერვიულო. მე ხა გავტეხა სისტემას. აი ეს ჰაკერია. ოო. ო არა. ოკეი. კაი იყო თქვენი მომძანება ლამაზებო. ამ შოუში რაღაცა წერია, მაგრამ არ ვერ კითხულობ რა წერია. ძრავაშია. მოდით. მოამზადეთ თქვენი ისინი. ჩვენ დღეს ვაცხობთ ტორტს. ჩემი საყვარელი ასისტენტი მოგიტანს ინგრედიენტებს. მიდი, საყვარელო. მალობა. გამახსენეთ, ჩვენ გვჭირდება შაქარი, რძე და კვერცხი. მიდი, გოგონი მოგიტანე. თქვენი პოდკასტ. ა ვერ წავს, რა ქცევა ხო შეიძლება. კაი, და არა არა არა. ა. კაი. შვენიერია, კაია. მე ხო ჩვენ ახლა დავიწყებთ გაკეთებას, ძე. ა ყველაფერი აქ არის, ძე, შაქარი, კვერცხი. ო არა, მარა ერთი რაღაცა დაგვჭა. ჩვენ დაგვაუწყა ყველაზე მთავარი ინგრედიენტი. ო ადამიანის სული. შიტ. რატომ არ შემილი? აი. დინდინ. ალო. მე აქ საერთოდ საქმე მაქვს. დავაცარე ეს წამი. შენ არ შეგიძლია გაკეთო. სხვა ინგრედიენტი. რატომ? რისთვის? მაგრამ ადამიანის სულია ყველაზე მაგარი. რატომ? მაგალითად ვიღაც არის ვეგეტეისა, მარტო ბოსტნეულები უყარს. ვეგატ. უფ. ხო. კაი, ადია ალფის. მოდით ახლა დავიწყოთ. ახლა. დავიწყოთ. ადამიანის სული არ დაგჭირდება კაროჩ. აჰა, ტომატი და გასასვლელი. ნუ. ნუ, მიდი. რატომ არ აგიღო ის? გენაცვალე. მალობა. მარა მე წავ. არ მიშოვე. და ისე ჩვენი პროგრამა მაინც კარგად. თვარ შეგელი ამიჭრა ბანკას. მაშინ ჩვენ მოგიწევს უფრო ჩვენ ძელ პლა იდეას დაბრუნებთ. მედი დაიწყა უკვე. აუ, უნდა ავიღო, თორე მე დამეხება. აუ არა. ჩვენ არ დაგჭირდება დრო. მარა მე მოვაკიდი, მე მაქვს იდეა. მე რაცა შენ იმ ტელეფონი გავაკეთე, მე დავამატე ერთი პროგრამა. ხედავ დიდ კნოპკას, სადაც წერია რა ნეცი ის. მეც მინდა ტელეფონი რო ვიფრინო. უყურე. მეც მინდა. ჩემი ტელეფონი ესეთი რომ იქცეოდეს. აი. მიდი, უნდა გიყოს ისა. რა ქვია მაგას? რაც არის. დუ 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 დუ. რა უნდა გავაკეთო? ვა. ა, უნდა ვიცილო? დრო. და თუ მოხდა? ვაი ვაი ვაი. აუ, მოხდა. დუ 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 დუ. აუ! ა. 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 აუ! სადრო დაგვშა უნდა მოვასწროთ. აუ! ორა არის. აუ! უფრო სწრაფდება. მოვედით ლივს. ნუ. როგორ ჩაშედელი. მარა ეხლა. მარა შეხო დაგეხმარა დოქტორ ალფის. და რა დაგემათებოდა თუ ის არა? ისე იგი, კარგად. და ხო. მაგაზე.
და არ გინახიათ მაგამდე შო და ტორტი და დაივიწყეთ მაგაზე მე გადავებით აა ჩვენ გამოგვივიდა ჩვენ მართლა გამოგვივიდა აი სამუშაო გული ვარ ო მაინც ამო გამოგწოთ სიარული წავედით აა დასევება так опа ხედავ იმის ეგ არის თავი რა რაც არის ეგ უნდა წახვიდე და ელექტროად მაგისიქით ისე იქ უნდა წახვიდე არის ლიფტი სადაც არის ასგოლის სასახლე ჩვენ მე მაგედან წახვალ მეგობრებო თუ ახლა კომენტარები იქნება გახსნილი ნუ შემიძლია კი გახსნა და ხო რა ქვია მაგას დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით შემდეგში რა შემოვკლავ თუ ყედა ლიფტს მართალიც ყოფნა არის სართული მარცხენა ეტაჟი მოდი წავდეთ პირველი ჯერ აი აა აქ ხო ჩვენ ვიყავით ერთ წუთში, მაშინ წავედით მეორეში. სოფ, იქ რა არის? მომავიწყნა. თუ იქ ვიყავ, არ მახსოვს. ა, სო, მეხუთე. წავედით. გამოდის, ისინი რაღაც კაცები რომ იმდგნენ აქ. არჩიეთ მარჯვენა უკვე თუ მარცხენა არ უცია. პუმ. ხო აქ არ ვიყავ. შენ კიდე რა ხარ? ცეცხლი. ჰე. მე ეგეთი ცეცხლი, ცხელი ვარ როგორც ცეცხლი. დაიმახსოვრე ჩემი სახელი. რა? აი. ოპა, სანეს. ვაუ. ეი, გამარჯობა. როგორ ხარ? დიახ, ხო დავის კიდე. 30 ერთ წუთი ჯერ არა. და. სადარი ინვენტორი ვიყიროთ. მოდით ახლა. чай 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 ачкачачачачи а ал хо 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 инфо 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 ау икс так л а чадо тай космонавта кори моди чадо чай икс эй როგორ ხარ? კი მინა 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 алоба ай შენ დოგი და ხო დოგი აგარი ხო აგარ აგარ მინდა აგარ მინდა აგარ მინდა აგარ მინდა алоба ძალიან ძვირი ხარ ტუტუ აფის ეგ ფოტოს ად გოგო კატა არის ახოს პეჩენებთან აიმე ჩვენ ნახეთ ცეცხლოვანი ფოტო რა. ეგ ფოტოა პაპირუსი. რომელიც არის საკასთან. და ნაგავთან, მაგარია. მოი ჩავაქროთ. ა ფაკელია. ბრ. ვაი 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 ვაი. ვაი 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 ვაი. ვაი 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 ვაი. მაშინ აბა დავამატოთ არ ვიცი. უსაზა დენს ბათალ აუჩ მოდი თავა დაველაპარაკოთ რა რა ეწერა ვაი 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 აუ შიშ გაჩი გაჩივდი თმა გაჩივდი აი როგორ უნდა გაიარო ეს მოდი დავამატოთ კიდე. აა! მოდით შევჭამოთ კურდღელი. აუ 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 აუ. აი! შე! შენ
მოდით კიდევ. ბრ, უფრო სუსტი გავხდა. აუჩ, აუ მაინც მომხდა. კიდე. მაშინ აბარა გავკეთეთ, მოდი გავაცხელოთ. გაცხელდა ძმა, ჩვენი ძმა გაცხელდა. მოდით უფრო. აა. ო, ძლივს. წადი ტრაკ. აა. ну рагаца экран кайхулობა გამალებით. ა ჩოკოლას скелетон. ა ეს ის არის cool skeleton papyrus papyrus. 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 იქ გასასვლელია როგორც ჩანს აქ რა არის? აქ. ა. აი დავამატოთ. როგორც ჩანს, snapstab luki 22 უკვე. ფარტო კიდევს. ავიღოთ. მოდი თავიღოთ და ჩავწოთ. ჭყანი ფარტუკი, ნიფტები. ფარტუკი. ჩავწოთ. ამანეჩები. ძველი ინფო. 10 დაცვა. აბა, მოდი ჩავიცოთ ახლა ეს. და ნიფტები. ჭყანი ფარტუკი, ინფო. 11. კაი, ავიღოთ. ავიღოთ, აუცილებლად. ეს ჩავიცვათ და გადავაგდოთ ეს ბოლეტური ხო წავედით როგორც ეს მიხსი აქ უნდა მოვახტრო 3 ა გამარჯობა ეგდოთ ტერაპია ეს თავსატეხი დროსთან არის ისა დაკავშირება ხედავ იქ გადასატოთ უნდა დააჭირო სამწამში მე 18 დაგხმარები შენ. არა. კაია. ახლა დააჭირე მე 300. ე. როგორ ჩანს? მარტო უნდა დაგეჭირა 2. მაგარია. მე უკვე მაპირებდი დაბრუნებას. Oh my goodness. ემ, გავაჯობა. მე წავალვანოში, იმიტომ რომ აფრიკაში დავიქენენ. მე მგონი უნდა გაიარო ეს თავსატე. Yes. გავიარე. Па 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 па. О, თავიდან თავი, აფის. მაგა. მე თქვენი მამა უფრო ორი მამა უფრო მაგარი ავიდრე მამა ერთი ლოლ. ეხო ხუმრობა, ხო? და თავიდან თავი მოდი თა. დაცე ახლა სად არისო? ჯიპ ჯიპ. აფის. მაგა. უფრო არ არის მაგარი? Oh my god. გეყოფალფის. ტრეშია, ნაგავი არასა თქვია. ასე თქვა ალფის. ეი, შენ დაგველოდე. მოდი ადამიანე, წყლი მარში. ისფუცულად, ხო? ისე დაწყალი. ჩვენ წაგიყვათ კაი. ე, თიწუთი რა კაი ადგილს, ხომ? რო ბრო ეგ იმაზე გასაცნობი რა შეეს მაგას რო ეს შე ფიქრობ იმაზე წაც მე ო მერთო ეგ უცნაურია ჩვენ ჩემართლაც უნდა მოგკლათ აუ კს 1 მოდით ნახო გავუწმინოთ ახლა გეყოფა ჩემისა.
კასორი, აბა, მაგის ვნახოთ. Всё, უფრო ცხელა. მიხვდი. აი, მე აღარ შემილია. ძალიან ცხელია. უფრო кайა. მოიც რა მეუთხრათ. მე არ გეტყვი. What the fuck? ვერ მიხვდი რაღაც. კასონალეთი. აუ. ნახეთ, უცნაურად დადის. ვაი, მე კი ნახა მოვკნე. ეს რა სტაფლოებია? თუ რაც არის. კასორი. მოდი კიდევ. დუდუე. რა სჭირს კს ერთს? გაგიჟდა თუ რა? მოდი სამოთხრათ. მე და ოპა. ბიჭო, აღარ შემილია. მე ასე აღარ შემილია. მარა. ეგრე არა. ტიპა, ნუ ლორი, მე შენ. მე მიყვარ ხარ ძმა. მარა. როგორც მოძრავ. Oh my god. როგორც ლაპარაკობ. მე მიყვარ შენთან ერთად. ბძოლა. მე მიყვარ შენთან ახლოს დგომა. და ერთმა ქანაობა. ნუ ლორი, მე შენ მინდა გითხრა რომ ეგ მინდა იყოს სულ. უბრალოდ ჰა წამო ბრატან, ნოლერტი, ხო ბრო? მინდა დღეს ნაყინზე წავედეთ. მაგის მერე. კი ძმა. Yes. მოვიშორე. ეს ორი გეი. 100% გეები იყვნენ. როგორ არის იქ ადამიანი? კაცები იყვნენ ორივე და. 10 შოუ მომელც აღარ გინდა რა ალფის, აღარ გინდა რა ძმურში ალფის. ოკეი. ხო, თავიდან შევეთო და. ჩემი ჰაკერ. ოუ. ჩვენ აღარ დავობთ. ოკეი. დღეს ამ საღამოს ხალ გოგოებოდა კაცმო. მეტატონის ეფერში. ნახოთ როგორ გაიმართება ეს ყველაფერი. ჩვენი მონაწილე არის დღეს ადამიანი და იპოვეთ რამე კაი. დღეს კაი ამბები გელოდებათ. უჩვენებნან რეპოზიციას. Так, რაღაცა უნდა ვიპოვო. წიგნი მეტატონი. ო, არა. ეგ სცენარია. როგორ მოხდა აქ? ეგ ჩემი ეგ ბომბა ფილმია. ფილმი XX თავარი პერსონაჟია მეტატონი. მე მესმოდა რომ ეგ სხვა ფილმები არის. მეც მაქვს სცენარი უკვე დაწერილი, ჩემ კინოზე გადავა. ხო, მაგრამ ეს უკვე არის. შენ ხო გააკეთე ჩემ კინოს ფილმს? გავაგრძელოთ. მოდი კიდე ვიყოთ. ხო. ეგ იყოს ახლოს. შენ კინახამ. ოპა. სუგა. რა არის? მე უკვე მეცდი ტასოში. სადღაც არის ძაღლი. რომ გეთქვა? გაგიჟებული. მოდით უკვე უთხრათ. ესე იგი ხახნა. იპოვა ძაღლი. ყველა მე ერთად ჩემო. შეხედეთ ამ ყურებს, ფეხებს და კუდს. დამაცადეთ ერთი წამი. ეგ ხო კუდი არ არის. ეგ ფიტილი. ეგრეც ვიცოდი, ეგ ძაღლი ბომბა. მარა თქვენ არ გინახავთ მთელი ოთახი. ყველაფერი ბომბა, მაგარია სცენარის ბომბა. ჩემი სცენარის ბომბა, ხო? მე ბურთიც ბომბა. ჩემი სიტყვებიც ბომბა. რაღაცა გამოწერ როგორც ეს.
როგორც თუ გაჭი ამბობას, ეგ დიდი ბომბა აფეთქდება. შენ უნდა მოასწრო 2 წუთში. მე გონა 5 წუთში. და მე ნახოთ. და შე მიხდი. მიდი, გაგა. მე ვიოლა. მე დავაყენე პროგრამა ბომბა შენ ტელეფონზე. აჰა, აბიზურები. ახლა მიდი, ძახლი. ერთას. Yes. Da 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 da. Кая. Асе яре. Ва садали, садали, садали. Сачукари. Yes. Цауида, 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 цауида. Дагичер, дагичер. Yes. О, сахо. Ау 70. А. Шиш. А ვარ გამომლის დავიჭირო, ماشي, სხვა უნდა დავიჭირო. დავალოდოთ. 36 წამინდა მწში. Yes. წავიდა, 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 წავიდა. აკა. ვაიმე, ვაიმე. That's not good. წავიდა. Yes. არა. მარტო ბოლო დაჩა. არა. Шичи. No, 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 no. Мио. Yes! Мовасари! Коча, гого. Ше ყველა бомба გაეკეთე. დიდი бомба. აფეთქებოდა 2 წუთში, მარა ეხლა უფრთურად, ეხლა. მარა ეხლა ხარ აფეთქება 2 წუთში. მაგის ფაგრიად აფეთქება 2 წამში. აუ მათყო არა. არა არა ფიქრდება ვიცი. ვიცი საიდან იტო ალფისი გადამარჩა. აჰ, როგორ შანს ბომანის არაპირებს აფეთქებას. ხა, ეგ იმიტომ შენ სანამ იყავი ლაპარაკეთ საერთოდ მე თითქმის შექმენი პროგრამა. ო არა. შენ ჰაკერებით გაწაშალე ყველაფერი. ხო, აი, რა გავაკეთე. ჯანდაბა. როგორ ჩანს მე წავაგე. მოკდი ადამიანო, მოკდი და შენ დოქტორ აფის. მარა ხახნო კიდე ვიქნება. შეხვდეს კიდე. ჩვენ კარგად გამოგვიდა, ჰა? ეი, ვიცი. მე ვიყავ ცოტა უცნაური, მარა მე კარგად შეყავი, არა? ვიცი. უფრო მეტი დარწმუნება და ხო, ნუნე რო მაგაზე. რობოტი მე ვერ ხარები. რამე. წამოიხვა. ამ დაიწყე. შემდეგში. იქი თხوار უნდა წასო, კაი, პოფი. ოპა. ოპა. ამ. მე ხედავ. ჩვენ ბოლო დროს ნერვულ ფას გოსა, სედენს. ნუ არა ნერვულ, კარგი? კარგი ძალიან კაია. მე ფიქრობ. შეიძლება მაგას დალაპარაკო. შენ ადამიანი სულეთ. შენ წახვალ თავის ბარიერებს, გახვალ ბარიერებს. ოკ. დაიწყე ამას. აზლე აზგორთანაც მოვალთ და ლიფტი. აი შეთ მოდით მესამე. ოპა. ვაუ. კაი, ოთხი მოვიდა ჩვენ ლასკაში. რა მეაგინა? აი, ობობისის. აჰა, ქსელში. პონჩიკი. ხო, ასეც იქცეთი აქ. აუ, რა ყოლაფრე ძვირი არა მამა. შენაბა. მე ვიყიდე პონჩიკი, მე. ამინდოდა, მარა
არა, მარა მე ამჯერად რომ ვიყიდეს. ეხლა მე მაგ დამეთორდა ფული. მაგარია. დასევება მინდა. ოში, დასევება მინდა უნდა მივიღო. ეგ აგოჩანს. როგორც გინახია. ყველი ფასად ეხია. შენ მაგარია ის რომ ისე. მინდა და იყავს დახმარება. და მირეკა, ჰა? კაი. მოკლედა. მოდით ო მეგობრები მოსწა იმაში. დამაცადე, ჩვენ უკვე ვართ მეგობრები. არა. მე დაგამატე შენ უკვე. ნუ, კაი. იქაც მე ორი კაია. იქ აი კი არა. მე მგონი იქით უნდა წავიდეთ. არა, არ თქვათ რომ აჰა, კარი. და მე მგონი თავიდან თავს ატეხები უნდა შევასრულოთ. ოპა. ცუნდამელა. ახლოს მივიდეთ ცუნდამელასა. არა, ძალიან ცუდა გული მაქვს. შიტ. ოხოხოხოხოხო. ცუნდამელა. ცუნდამელო. აკ ხოდოგ. ნახა, ვა? ცუნდამელა, ცუნდამელა გამანებე, ცუნდამელა. ცუნდრომელა, ცუნდრომელა, რა ხარ? ცუნდრომელა. ფლიპტი? არა, ახლოს მივიდეთ უფრო. არა, ძალიან ახლოს არა. ცუნდრომელა მზად არის. ცუნდრომელა, წადი. შო, შენ ახლა მოგიგებ. აუჩ. მე მგონი მოგიგებ. მოდი ჩავეხუტოთ. მოდი ჩავეხუტოთ. არ მახსოვს როგორ დავამარცხეთ ეგ. ლავა ჩამოძდის. აა. ვაი. ასე თქვა რა. გავახმოვანე. გადი. ცუნდომელა. ერთი ტყუია. შო. ბებები. გილაცაო, ეგ რაღაც ფურცელია, მაგრამ მეხუთი მეგონი. ოპა, რაღაც რომბი. ეპიანი რომბი. მიყვარს მეტა ტონი წიმა. როცა ყოლა ფერი კარათ არის. და кайფ შონ რომ არის. მოისწაფაც. აა, გამანებე. გლამბურგერის კიდე შეგელება. აა. ну, უყურო შოუ. შოუ, შოუ, შოუ. წუთით. ასე, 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 ასე. გადაობთ. არა. გამარჯობა. აი და მარა. უხ, ეი. ესო მე ადამიანი წელიწო მე ამ იციქია მე მე ხოთება იყოსო მოდით მაგარია მაშინ მაგარია მე ერთი მაგაშოა ადამიანის მაკულაზე რომელსაც ადამიანი რა და ნა მეგობრები რაღაცა იქ ой სპოილერები იქ ხუცნაური ტვინცა ანა ხახს ატ აა გასკიდება რატო არ შეიძლება. დაკ. დაწყალი. მე წინახა მთელი არ დაგისწრა, კაი ვიყურეთ მე. მოგეწანავა. მე უნდა მოახოთ. ეს შეჩუნა შევწამო რამე. ვაი. აა. ჩაი, ჩაი, ჩაი. აქ არაფერი არ გვაქვს და მეორეში რამე კარი.
არა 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 არ მინდა. ისე მანეთას რატომ არ დაანდნა ის თოლის ის გუნდი? რაც არის. იქნებ ფადვილი იქნება ეს. Блин. Ай-ай-ай. როგორ უნდა გააკეთო ახლა ეს? აა! Всё. Коктус. Ахаха, მოასწარი. თქვენ დაჩერეთ, რომ დაყმოსოთ. Ра. Да всё. Да. Წავედით ახლა იქით. ჩემი დებილი ტვინისთვის ეგ ადვილი ყოფილა. იქნებ თავდა მინი ბოსები არ იქნება. და აქ მაგალო მოდი დავამთავროთ ლიფს. თქვენ სელი. ისე იგი გამოიწერეთ არ ხომ არ გამოტოთ მე7 სერია Undertale-ზე. ავაგროთ 25 ლაიკი, რომ დავდოთ კიდე. მე7 სერია სადაც როგორც ჩანს შეხვდებით ბოსს. გონთან იყო ლუკა პრერანი, ყველას ნახვამდის.